ცხოვრება უნდა შეცვალო. ეს არც სტანდარტული ქართული კომედია, არც საშობაო ფილმი და არც 90-იანი წლების საქართველო. ორი ხაზი დავით ჩაკაბერიას მოკლემეტრაჟიანი ფილმია, რომელშიც წინა ხაზზე ახალგაზრდული პრობლემებია წამოწეული. ის პრობლემები, რომლებიც ბევრი თქვენგანის ყოველდღიური ცხოვრების მეგზურია. ჩვენმა ხშირად ვკითხავთ, ხშირად ვამბობთ, რომ ახალი თაობა ძალიან განსხვავებულია. ბევრი აკრიტიკებს და ლანძღავს კიდეც. ვინ არიან ისინი სინამდვილეში, რას ფიქრობენ და რაზე დარდობენ? პრემიერამდე რამდენიმე თვით ადრე ინტერნეტ სივრცეში ფილმის ტრეილერი გამოჩნდა, რომელმაც საზოგადოების ყურადღება მიიქცია და ნახვებით საკმაო რაოდენობით დააგროვა. არც გავკვირვებია, როდესაც ბარმაკულატურაში პრემიერაზე მაყურებლის რანგში არაერთმა ადამიანმა მოიყარა თავი. მე ვფიქრობ, რომ ეს ფილმი არამხოლოდ ახალგაზრდებზე გათვალისწინებული, თუმცა ფილმი არის ახალგაზრდობაზე ზოგადად და იმაზე, თუ რა პრობლემები აწუხებს ახალგაზრდებს სადღაც 19-დან 25 წლამდე, იმაზე, თუ ვინ უნდა გახდნენ ცხოვრებაში და რა უნდა გააკეთონ. ფილმის მთავარი პერსონაჟი ნინას ყოველდღიური ცხოვრება რუტინულად მიედინება. ის საკუთარი თავის ძიებაშია და ბევრი პასუხგაუცემელი კითხვებით დაუგროვდა. მთავარი აქცენტი მისი შინაგანი განცდებია. ფილმის ნახვისას ბევრმა თქვენგანმა შეიძლება საკუთარი თავიც იცნოს. სიტუაციიდან გამოსვლაში და პრობლემების გადალახვაში ნინას ყოველთვის მისი მეგობარი ეხმარება, რომელიც მთელ ამ მოვლენებში მისი ნათელი წერტილია. ჩემი პერსონაჟი არის განსხვავებული გოგო, ანუ ისეთი, როგორც შეიძლება იყოს უამრავი ადამიანი, აი მაგალითად ამბარში, და ეს როგორ არის, ანუ აქვს პრობლემები, რომელსაც ყველას გონია, რომ ამას ვერ გაუმკლავდება, რაღაცა სისუსტეებს იჩენს, მაგრამ მაგარი გოგო გამოდის და მაგარ რაღაცებს აკეთებს. ეს დაკალზე უფრო მეტი მისი შინაგანი მდგომარეობა, ისე როგორც ყველა ადამიანს ყავს, როგორც სუდი, ისე კარგი, აი ეს გოგოც იყოფა ორ ადამიანად და მე მგონი ეს მისი მეორე მხარეა რა. More Light ასე ქვია სტუდიას, სადაც საზოგადოებისთვის ნაკლებად ცნობადი კინოხელოვანთა ჯგუფია გაერთიანებული. სწორედ ამ ჯგუფის წევრია ფილმის ორი ხაზის რეჟისორი დავით ჩაკაბერია. ფილმი მოკლემეტრაჟიანია, რომელიც მისმა მესეურებმა თავიანთი ხარჯებით გადაიღეს. თუ რატო მოკლემეტრაჟიანი რეჟისორს ასეთი პასუხი აქვს? მოკლემეტრაჟიანი იმიტომ, რომ ну არ არის ფინანსები, რომელიც უნდა სრულ ფილმს, და არ არის სპონსორები და პროდიუსერები, რომელიც ამ ფილმს დაგოფინანსებენ. რა თქმა უნდა, სტიმული გვაქვს, რაც უფრო კრიტიკა იქნება, რაც უფრო ხალხის აზრი გამოხატვა იქნება, ჩვენ სტიმულს ნამდვილად არ დავკარგავთ, მე თუ პირიქით უფრო წინ გვინდა წავიდეთ და გადავიდეთ უკვე სრულ მეტრაჟიანებზე. ჩემი აზრით, ეს ადამიანებს უნდა ეძლეოდეთ შანსი იმის, რომ უფრო მეტი და მეტი გააკეთონ და მოკლემეტრაჟიან ფილმებზე არიმუშაონ ხოლმე და უფრო ფართო მასშტაბებზეც გავიდნენ. მოკლედ, ძალიან მომეწონა ეს ფილმი, მაგრამ გული მწყდება იმაზე, რომ მოკლემეტრაჟიანია და იმედი ამ ახალგაზრდა რეჟისორებს მისცემ შანსი იმისთვის, რომ უფრო მასშტაბური პროექტები განახორციელონ. მუსიკბოქსმა აღნიშნულ ფილმზე ჯერ კიდევ მაშინ გააკეთა სიუჟეტი, როდესაც მისი მესოურები დაფინანსების მხრივ კეთილი ვიზიების მოლოდინში გახდნენ. თუმცა კლავ მოლოდინის რეჟიმში რომ არიყვნენ, ვიმედოვნებთ, რომ ამ სიუჟეტის ნახვის შემდეგ ის ერთი გამოჩდება მაინც, რომელიც თავის ინვესტიციას თვითნასწავლი რეჟისორების და მსახიობების შემოქმედებაში ჩადებს. კინოსამყაროს გზა მოიცავს ეტაპებს, როცა გიწევს დამტკიცება, რომ შენ იმსახურებ უფრო დიდ შესაძლებლობებს, თუ ამ შანსს სწორად გამოიყენებ. More Light კი კეთილი ვიზიების ინვესტიციების გარანტიაა.